დამფუძნებელს ვკითხოთ რა მოსაზრებებიც არის ჩვენს კომპანიასთან დაკავშირებით. გამარჯობა ბატონო გელო. მოგესალმებით. ბატონო გელო, მაინტერესებს რას წარმოადგენს თქვენთვის თქვენი მიერ დაარსებული კომპანია GB გრუპი და რას წარმოვადგენთ ჩვენ მასში დასაქმებული ადვოკატები. ჩემთვის პირადად მათე მოტორსის თანამშრომლები ჩემი მეგობრები არიან. აი მათე GB გრუპში შემავალი იურიდიული სამსახურის თანამშრომლები იგივე მეგობრები არიან. არასდროს არ ვიტყვი, რომ ესენი ჩემი თანამშრომლები არიან, ან რამე სხვა ისეთი არა. მე მინდა მთელმა ქვეყანამ გაიგოს, რომ თანამშრომელი, რომელიც თქვენთან მუშაობს, ეს არის თქვენი მეგობარი. მე ვარ თქვენზე დამოკიდებული, ხო? კი, მე დავაფუძნე, გავაკეთე, ყველაფერი კარგად არის, მაგრამ ახლა რა? აქცი თქვენ უნდა მიხედოთ, ხო? მე არ ვარ იურისტი. ქვეყანას თქვენი იმედი აქვს, ახალგაზრდები ხარ და უნდა მიხედოთ. მე სრულ მზადყოფნას გიცხადებთ და თქვენი ძალიან დიდი იმედი მაქვს. მადლობა ბატონო გელო. ბედნიერად.